მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ვზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 17:09-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად. მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. თოთხმეტი საათი 11 წუთია. მოგესალმებით ზრფაცო რადიო მსმენელებო და როგორც უკვე დავაანონსე, 2 საათიანი საინფორმაციოს გამოშვების დასრულებისთანავე ჩვენ ერთად ვიქნებოდით სტუმრებთან ერთად. და ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ქალბატონი ნინო კილაძე, ორგანიზაცია ღია სახლის თავმჯდომარე, ფსიქოლოგი და ქალბატონი ლილი ყაზაიშვილი, ნეიროფსიქოლოგი. ღია სახლი, ვიცით, რომ არის ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი, უწევს ფსიქოლოგიური მომსახურებას არამარტო დიდებს, არამედ პატარებს, ასე ხო? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. და პატარა შესაძლოა რომ გავაკეთოთ ესეთი, რომ ფსიქოლოგიური მომსახურება დღეს არის მე მგონი ფუფუნება ადამიანებისთვის და ცოტარიყო ალაპარაკდა ხალხი ამ პრობლემაზე. ადრე თუ იყო უფრო მეტად სირცხვილე და სტიგმატიზირებული, რომ ას ჭირდებოდა, მიმე ჭირდებოდა ფსიქოლოგიური პრობლემები ქონდა და ეს დახმარება ვაჭირდებოდა. დღეს მე მგონი ეს იმდენად არ არის, იმიტომ რომ მე მგონი უფრო მოდურიც გახდა. თუ დამეთანხმებით ამაში ეს თქვენ განარცეთ მე ეს თემა და ადრე კიდე ერთი პერიოდი იყო, მე მახსოვს, რომ ვერ არჩევდა ხალხი ერთმანეთსგან ფსიქიატრიულ და ფსიქოლოგიურ პრობლემებს და მე მგონი ეს მეტნაკლებად აღარ არის ასე და ცნობიერება ამაღლდა. და კიდე რასაც ვაკვირდები, ღია სახლი ხშირად საუბრობს იმასთან დაკავშირებით და მუშაობს როგორ ამაღლოთ ცნობიერება საზოგადოებაში, არის თუ არა ეს ასე? და რამდენად გაიზარდა მომართვიანობა, რამდენად აქტუალურები ხართ, რამდენად საინტერესოები ხართ დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის? რა ხდება ღია სახლში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავს დღევანდელ დღეს. რაც შეეხება ამ საკითხს, რომ რამდენად არის მომართვიანობა, რამდენად მოდურია და ასე შემდეგ და რამდენად ფუფუნება, ამ კითხვას გავსეთ პასუხი. ვერ ვიტყოდი რომ ფუფუნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა და ვიტყოდი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანებმა მიმართონ ფსიქოლოგს, იმიტომ რომ ფსიქიკური ჯანმრთელობა ყველაზე მნიშვნელოვანია მე მგონი ნებისმიერ ადამიანისთვის, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანის ფუნქციონირებაში ყველაზე დიდ მონაწილეობას ჩვენი ფსიქი აღებს, ამიტომ ადამიანებს რომელსაც უკვე შესაბამისად თუცა ფსიქიკური პრობლემების წინაშედგება, მას უჭირს ჯანსაღი ცხოვრება, უჭირს ფუნქციონირება და ასე შემდეგ და ძალიან ბევრ პრობლემას აწყდება და ვერ ვიტყოდი რომ იმაზე ნაკლებად პრობლემას ვიდრე რაიმე დანარჩენი სომატური თქვათ ჩივილებია და თქვათ იგივე რაღაც დაავადებები. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და თუნდაც ის რომ თქვათ აი ფსიქიატრზეც ახსენეთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა გადალახონ ეს სტიგმა და თუნდაც აი ფსიქიატრის ჩართულობაც ხშირად ძალიან სჭირდებათ და მიმართონ თუნდაც ფსიქიატრსაც. ანუ ხშირად ჩვენთან ანუ ეს თერაპიას გულისხმობს არის ერთობლივი მუშაობა ფსიქიატრის და ფსიქოლოგის, ანუ მედიკამენტოზე მკურნალობას რომელსაც ყავს ფსიქიატრი უწევს და თერაპიას რომელსაც ფსიქოლოგი, ანუ და ძალიან მნიშვნელოვანია მათი ერთობლივი შეთანხმებული მუშაობა. რაც შეეხება მომართვიანობას, სტატისტიკას რომ გადავხედოთ, საკმაოდ იზრდება მომართვიანობა, იმიტომ რომ იზრდება ადამიანების რიცხვი, რომელიც ამ საჭიროება აქვთ, ასევე ბავშვების რიცხვიც. ანუ ამ სფერ ამაზე ლილე ისაუბრებს, ანუ ბავშვების მომართვიანობამდე გაიზარდა. თუმცა ასევე შემიძლია ვთქვა, რომ დიდების მომართვიანობაც იზრდება, იმიტომ რომ ადამიანები ფსიქოგანათლება აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანმა იცოდნენ თქვა ვის უნდა მიმართონ, როგორ უნდა მიმართონ, რა შემთხვევაში უნდა მიმართონ და ჩვენ საზოგადოებას ამ ეტაპზე აკლია ის, რომ თქვა კონდეს ეს ფსიქოგანათლება, თქვა რა ჩივილებით ვისთან უნდა მივიდეს. აი თუნდაც ძალიან ხშირი ჩივილია თქვა, რომ ფსიქიატრი ჭირდებათ ნამდვილად და არ არის ეს რაღაც სირცხვილი, რომ იქ მივიდნენ, მაგრამ არიდებენ თავს. თუნდაც აი ნევროზები, როცა ძალიან ხშირად არის ეს შემთხვევა, მაგრამ ატომღაც ფსიქიატრის მისვლას მაინც რომ სხვა ექიმს მიმართონ. ასევე მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ მომართვიანობა გაიზარდა უფრო დიდებისკენ მოდის. ვიტყოდი რომ ორივე ბავშვი, რა თქმა უნდა, ბავშვებში უფრო გაიზარდა, იმიტომ რომ შობლები უფრო ორიენტირებულები არიან, რა თქვა, აი ბავშვი თქვა, როცა უკვე აი ძალიან ხშირა თქვა მეტყველების შეფერხების შემთხვევაში უფრო ხდება მომართვიანობა მაგალითად, აი თქვა რაღაც ქცევის შემთხვევაში, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ დიდებში არ გაიზარდა. იმიტომ რომ აი უკვე იმდენად სტრესულია გარემო და იმდენად ბევრი ჩივილები აქვთ უფროსებსაც, გრძნობენ რომ როცა უკვე ხედავენ რომ მათი ფუნქციონირება
ფუნქციონირება საკმაოდ რთული ხდება და ვერ ახერხება, თუნდაც აი ავიღოთ თქვა დეპრესია, თუნდაც ეს ფოთვა, პანიკური აშლილობა, რომლებიც აი ძალიან ხშირია და ხვდებიან უკვე რომ რაღაც მათი ეზღუდებათ ნენელა რაღაც ფუნქციები და ამიტომ შემდეგ ფიქრობენ რომ რაღაც დახმარება ჭირდებათ და თუ კი მიიცემ ეს სწორი მიმართულებას თქვა და იქნება ეს მიაწოდებს ვინმე ამ ინფორმაციას, ვერ ვიტყვი რომ არ მოდიან. უბრალოდ არ არის ეს იმდენად ცნობადი ჯერჯერობით კიდევ ისე თქვა ჩვენს ქალაქში, რომ ხშირად მოხდეს იცოდეს ყველა თქვა ვის მიმართონ როგორ მოიქცნენ და ასე შემდეგ. და ფუფუნება იმიტომ ახსენე რომ ალბათ ყველა ადამიანს გვაქვს შეკითხვები საკუთარ თავთან და შემთხვევაში არ გვაქვს პასუხები, ამისთვის გვჭირდება ფსიქოლოგი, ამის საშუალება ყოველას არ აქვს მიმართოს ფსიქოლოგს. გააჩნია აი მესმის რა თქვა რაღაცა გვაქვს შეკითხვები საკუთარ თავთან, მაგრამ როცა აი თქვა ფსიქიკური პრობლემები ამ შემთხვევაში ეს უკვე ფუფუნებად არ ჩართება, თორე შეიძლება შეკითხვები საკუთარ თავთან კონდეს და ეს შეიძლება საკუთარ თავშივე ვეძიოთ ამის გაცნობიერება რაღაც დაგვეხმარონ ადამიანები თქვა იგივე რაღაც ხარდამჭერი გარემო, მაგრამ როცა უკვე ფსიქიკური პრობლემაც გვაქვს თქვა და კონკრეტულ რაღაცა ესეთი აშლილობასთან გვაქვს საქმე, მაგალითად ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოხდეს სპეციალისტის ჩართვა და ამას ვერ დავარქმევდი ნამდვილად ფუფუნებას, იმიტომ რომ ეს ძალიან საჭიროებენ მათთვის რომ უფრო არ გავარეს ეს მდგომარეობა, ადამიანმა შეცვლოს ჯანსაღი ცხოვრება და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ფსიქიკურად გზნობდეთ ჯანმრთელად თავს, რომ ეს სხვა რაღაცეები ზოთა სხვა რაღაცებსაც მივხედოთ ესე რომ ვთქვათ. ნინო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ძირითადად იქნება მშობლებისათვის შექმნილი მხარდამჭერი ჯგუფი, თუმცა ხა მინდა გავიხსენო სულ ცოტა ხნის წინ დეკემბერში მე მგონი ლილე და სოფო საკანდელიძე ყავდნენ სტუმრად ეთერში აქციასთან დაკავშირებით, სულ რამდენიმე დღეში უნდა გამართულიყო ეს აქცია და სწორედ საზოგადოებაში ცნობერების ამაღლების კუთხით და კიდევ მიზანი იყო სენსორული თერაპიის სარგებლობის მისაწვდომობა. როგორ ჩაიარა ლილე ამ აქციამ და რა მივიღეთ, რა მოლოდინები გაამართლა? ორგანიზაციაა იყო ჩარჩართული ქალაქის ცენტრში გამართა და ამის საფუძველზე ჩვენ უკვე შეგვეძლებება გვაქვს რომ ერთი სხვა სენსორული ოთახი მოვაწყოთ ეს და ასევე უკვე ამთვის 30 რიცხვში, ანუ 30 მარტს ჩამოდის ოკუპაციური თერაპევტი, რომელიც პირველად ატარებს სენსორულ ნუ ინტეგრაციის დარღვევის შემთხვევაში ბავშვების შეფასებას და უკვე იმ გეგმის დაწერას, რომელსაც მე იმუშავებს მისი ასისტენტი და ასევე ქცევითი თერაპევტები, რომლებიც ახლა მუშაობენ აუტიზმის და არამხოლოდ აუტიზმური სპექტრის მქონე ბავშვებთან. აჰა. როგორი იყო ჩართულობა? მე და ჩემო პატარა მაც მივიღეთ მაშინ მცირე წვლილი შევიტანეთ. იყო ჩართულობა პატარებიდან? სკოლები მიიღებდნენ მონაწილეობას? საკმაოდ იყო. ანუ სამწუხაროდ დაავშათ ბაღის წარმომადგენლობა არც არ შეგერთო, მაგრამ სკოლები უფრო მეტად აინტერესდნენ ამით. მაგრამ ხო ასევე კერძო ორგანიზაციები, მაგალითად სიტყვაზე თქვენ როგორ ახსენეთ ციგნების თავობა, ციგნების თავობის ბავშვების თითქმის უმეტესობა მოსული იყო ამ აქციაზე და უშუალოდ თან გვეხმარებოდნენ თვითონ გარყიდვის პროცესში, ნივთების დამზადების პროცესში, თვითონაც ჰქონდათ წამოღებული რაღაც ნივთები, რომელსაც ციგნების თავების ფორმატში ისინი აკეთებენ ხელოვნების გაკვეთილზე, ჰქონდათ ეს ნივთები გამოტანილი და ასევე გვეხმარებოდნენ თვითონ ორგანიზაციებში. კაკეს და კარგი სენსორული ოთახი. კი, დიახ. მივიღეთ ხო შედეგი? დიახ, დიახ. ძალიან დაგვეხმარა ასევე მერიეთ ჩაერთო ამ პროცესში, ანუ აი ყველაფერი ყველაფერს გაუწიეთ, ანუ მერის დახმარებით იგივე თქვათ, იყო რომ საჭირო ესეთი დაახლები, რომელიც გარეზყიდვისთვის ჭირდებოდა, თვითონ ტერიტორია, რომელიც უნდა დაეთმოთ ქალაქის ცენტრში, ყველაფერში ძალიან დაგვეხმარა. ასევე ქაბატმა ნინომ თვალთვალზე თვითონ გამოფინა თავისი ნამუშევრები, რომელიც უსასყიდლოდ გადმოგცა და ჩვენ ეს ნამუშევრები სიმბოლურ ფასებად გავყიდეთ. ასევე იყო კერძო სექტორი, რომელიმაც არ ვიცი რამდენად მოქმედი და თქმის უფლება თუ რაღაც რეკლამაში არ ჩაკუთვით, იყო ესეთი დახმარება, რომელიც გაგვიწიეს კერძო სექტორმაც, მაგალითად ევექსმა საკმაოდ დაგვეხმარა, ესეთი იმერი, მაგალითად მაკნატუნა და ესეთი ორგანიზაციები არ მინდა რომ გამომჩეს, ვისაც კი ყველა მერა, ვისაც მიმართეთ, მაგრამ იყო გარკვეული დახმარება, პრინტარტი, რომელიც საკუთარ სურათები დაგვიბეჭდა და გადმოგცა უსასყიდლოდ და ჩვენ შემდეგ ამის რეალიზება მოხდა.
და სხვადასხვა კიდევ ის თვითონ გამოფენაზე მე მიიღეს მონაწილეობა, მაგალითად ის ტიენკენი, მაგალითად საფერემ თავისი Best Western-მა თავისი მან პროდუქციით დაგვეხმარა და ეს ყველაფერი შემოსვით ახლა რაც მათ იქ წარმოადგენს გაიყიდა ყველაფერი ჩვენ გადმოგვეცვა ეს თანხა, რითაც მე მოხერხდა სენსორული ოთახის გაკეთება და უკვე ველოდებით სპეციალისტს და ყველას მინდა მადლობა გადავხადოთ ამ წვისთვის, თუმცა ფიქრობ რომ მომავალში უფრო გაიზრდება მცნობიერება და კერძო სექტორი უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენს მსგავსი ტიპის აქციებისთვისაც და თუნდაც ამ ბავშვების მიმართ, რაც დღესაც ძალიან დიდი საჭიროება მათი ჩართულობის. და ახლა უშუალოდ გადავიდეთ მშობელთა სკოლაზე. რა მნიშვნელობის მატარებელია ეს პროგრამა და რა პრობლემების არსებობა და მათზე დაფიქრება მიგიყვანათ ამ პროგრამის შექმნის აუცილებლობამდე. მოგვიყევით ამის შესახებ. მე რამდენი შეხვედრა ტარდება და რა მნიშვნელობას ატარებს, რა წარმატებით მიმდინარეობს, რა მოაქვს ამას, რა მოლოდინები აქვს ამ პროგრამის შექმნას. ზოგადად აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან და საერთოდ ნებისმიერი შეფერხების შემთხვევაში ეფექტური მუშაობა მოითხოვს მშობლის და ოჯახის გაძლიერებას. გულისხმობ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობელმა იცოდეს ერთი მსხვილ დიაგნოზთან აქვს საქმე, რა სიმპტომები არის ამასთან ასოცირებული. ასევე იცოდეს დახმარების სტრატეგიები ამ სიმპტომებთან დაკავშირებული პრობლემების გამოჩენის დროს, რაც რითაც უნდა დავეხმაროთ ბავშვ, მაგალითად სიტყვაზე არის კვების პრობლემა, შეიძლება იყოს ზირის პრობლემა, არის რთული ქცევის მართვის პრობლემა და მშობელს ერთი მხრივ ქონდეს ინფორმაცია იმაზე, თუ რა შეიძლება მოყვეს ამ მდგომარეობას, წინასწარ ქონდეს მზაობა, რა სირთულები შეიძლება გამოჩნდეს დროთა განმავლობაში და ასევე იცოდეს რასთავარია ჩარევის სტრატეგიები. მაგრამ მეორე მხრივ ეს ინფორმაცია შეიძლება რომ მაგალითად მიიღოს ინტერნეტის საშუალებითაც, ხო, მაგრამ რითაც არის ეს სკოლა გამორჩეული, არის იმით, რომ მშობლებს აქვთ ემოციური ვენტილაციის, ერთმანეთისთვის ემოციის გაზიარების და მათი გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობა. რადგანაც ჩვენს ორგანიზაციაში ორი მიმართულება გვაქვს, ესე ვიტყოდ, ერთი არის ფსიქოთერაპიული მიმართულება, სადაც მოზარდები და დიდები იღებულობენ ფსიქოთერაპიულ სერვისს. მეორე არის განვითარების დარღვევების მიმართულება, სადაც მიმდინარეობს ნეიროფსიქოლოგიური რეაბილიტაცია, აქცევითი თერაპია, მეტყველების თერაპია, სენსორული თერაპია და ასე შემდეგ. ეს არის სერვისი, რომელსაც ბავშვები იღებენ განვითარების დარღვევების შემთხვევაში. ჩვენ ვახერხეთ აი ამ ორივე სფეროს ინტეგრაცია. ანუ მშობლები, რომლებიც ამ სკოლაში იღებენ მონაწილეობას, ერთი მხრივ იღებენ ინფორმაციას იმ პრობლემების წინაშე, რა დისციპლინაშიდან მათი შვილები დგანან და მეორე მხრივ აი თვითონ იქნიან თერაპიულ გარემოს და ის ტრენერები, რომლებიც ჩვენ გვყავს რობოტა სკოლის ფარგლებში, ატარებენ ერთგვარ ჯგუფურ თერაპიას იმისთვის, რომ მშობლების ფსიქიკური ჯანმრთელობაზე ვიზრუნოთ და იმაზე, რომ თუ კონდეთ უფრო მეტი ხალისი, უფრო მეტი ენერგია იმისთვის, რომ მე ის სტიმული რომ მათ შვილების განვითარებისთვის ეს ფიგური მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, იმიტომ რომ ეს იმ ძალიან დიდი წნეხის ხო ქვეშ არის საზოგადოების მხრიდან, არა მარტო საზოგადოების მხრიდან, მე რაც ნახე ხოლდან ცოტა ხნის წინ თვითონ ბაღის მასწავლებლები ძალიან არა ინფორმირებულები, არა ეთიკურები არიან ხშირ შემთხვევაში და სტრესავენ მშობლებს. რა პრობლემები აქვს ამ მშობლებს ერთადერთად და თუ ის აღინიშნა უკვე შვეება მათში ამ სოლიდარობიდან გამომდინარე ერთმანეთთან საუბრის და გაზიარების შემდეგ არის შედეგები? ძალიან საინტერესო იყო მეორე შეხვედრა, პირველი ღია იყო და საჯარო იყო, ეცით რომ იყო მოწოლი მწერალი დიანა ამფიმედი, რომელმაც გააგთავისი წიგნის წარადგინა, რომელიც ამ თემას მიუძღვნა და იყო საჯარო. მეორე შეხვედრა უკვე იყო დახურული შეხვედრა და რომელიც ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იყო მათთვის, ძალიან მნიშვნელოვანი და თუნდაც ეს ემოციური მხარდაჭერა იგრძნობოდა შეხვედრის დროს. თვითონ შეხვედრები კონფიდენციალური ამბოში და აი მას ვერ გავაზიარებთ ესე რა თქვა, მაგრამ აიც რა ზოგადად შეგვიძლია რომ თქვა ამ შემთხვევაში,
გამოხატა სადაც დიდი მზაობა ამისთვის რომ სადარიანო ესეთი ჯგუფებს დაესწრონ და ყველაზე მნიშვნელოვანი ზუსტად ეს ემოციური მხარდაჭერა იყო რომელიც ერთმანეთს გაუზიარეს და ფიქრობ თვითონაც აი შინაგანად ყოველთვის ვნდომდა რომ ეს ჭირდებოდათ იმიტომ რომ თვითონვე ეძებენ ამის გზებს თუნდაც აი ეძებენ ერთმანეთს აი გვერდები არის მაგათად გვერდები სადაც ვთქვათ ერთმანეთს მიმოწერას ახერხებენ არის ვთქვათ რაღაც ჯგუფები შექმნეს სადაც აზიარებენ და თქვათ აუცილებლად რაღაც რაც თქვათ შეიძლება საჭიროა თქვათ ექიმის ჩართულობა დაუშვათ ხო ეძებენ რომ ერთმანეთსგან მიიღონ ეს ის როგორ მოიქცა თქვათ სხვას ვის მიმართა ამ დროს რა დალიან რა ნებისმიერ ესეთ დახმარებას ითხოვენ ერთმანეთისგან ხომ და ეს უკვე უფრო ხელშესახები გახდა იმ კუთხით რომ ეს არ არის რაღაცა ვირტუალური სივრცე თქვათ ეს არის უკვე ერთმანეთს ხედავენ ეს საუბრებიან უფრო უზიარებენ ერთ საერთო რაღაცებს აღმოაჩენენ რომელიც რაღაც აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე როცა ხედავ რომ შენასაც განიცდა გონია რომ ეს მარტო შენი განცდა და შენ ხარ მარტო ამ მდგომარეობაში როცა ხედავ რომ შენ სირკვლივ არის ნუ ბევრი ადამიანი რომელიც ზუსტად იგივე ემოციას განიცდის და რაღაც ხდება ეს სტაბილიზირება ამ ემოციას ესე ვთქვათ რომ იმიტომ რომ გძნობ რომ მარტო შენ კი არ ხარ და შენ თავს კი არ ხდება ესეთი რაღაცები თუნდაც აი რასაც ამა თქვენ ბაღის სიტუაცია ყოველას იგივე გამოცდილება ვთქვათ რომ ბაღში რაღაცა სირთულეა სკოლაში მიყვანის ეს სირთულეა გარემორთულად ხდება ამ სიტუაციას ავტობუსით ისარება ძალიან სირთულეა გადატრენინგებაზე ხო არ გიფიქრია კი დიდი ხანი ვფიქრობთ რამდენად ზაობა იქნება უნდა გამისურვილი იქნება კი რამდენად ზაობა იქნება თვითონ ანუ ბაღების გაერთიანების იმისთვის რომ გადაამზადო მისი კადრები და ჩვენ ძალიან დიდი სული აქვს ამისი და ზაობას გამოთქვამთ თუ რა საჭიროა და მათგან იქნება კეთილინება რომ ეს სპეციალისტები გადაამზადნენ ასევე რაღაც მომზადნენ კიდე კადრები დამატებინე კადრები იმიტომ რომ რეალურად ის კადრები რასაც აღწერენ ახლა მშობლები და რაც ჩვენს რეალურად ვიცით რომ 50 ბავში 30 ბავში და თუნდაც 20 ბავშიც რო იყოს რთულია მართო ასეთ სიტუაციაში თქვათ ორმა პედაგოგმა თქვათ და საჭიროა რაღაც უფრო მეტი იყოს კადრი იმისთვის როცა ბავშვებს აქვთ მსგავსი ტიპის პრობლემები რომ მეტი ყურადღება იყოს მიქცეული ამისთვის და სხვათა შორის ძალიან ისეთი სიტუაცია თქვათ იმხრივ რომ თუ კი ოდნავ რაღაც ვერ აი ოდნავადაც კი რაღაც საშუალება აქვს შობას აი ვერ ვიტყოდი რომ საშუალება ქვია იმას უბრალოდ აი ყველანაირად ცდილობენ რომ იყვნენ რაღაცა კერძო სექტორში ეს ბავშვები ანუ არ იყვნენ დაუშვათ საჯარო ბაღებში იყვნენ სადღაც 10 კაციან 20 კაციას და აი ძალიან რთულია პლუს ამას თერაპიები აი რა ძალიან ბევრი საჭიროება აქვს ამ ბავშვებს და სასურველი იქნებოდა რომ იყოს ხელმისაწვდომი ესეთი ბაღები სადაც თქვათ ეს ბავშვები იქს კარგად იგზნობენ თავს და მშობლებსაც რაღაცა უსაფრთხო გარემო იქნება მათთვის. როდესაც საუბრობთ მშობლებზე, მათ ფსიქიკურ მასზე, ჯანმრთელობაზე, მხარდაჭერაზე, როლზე, მნიშვნელობაზე, აქ მხოლოდ დედები იგულისხმებიან? რა თქმა უნდა, არ იგულისხმებიან. მაინტერესებს. ანუ ამიტომ არის ეს მშობელთა სკოლა და არა დედათა სკოლა, იმიტომ რომ მაგალითად არის ჩვენთან ბავშვები, რომლების დედებიც არიან საზოგადოებრივ წასულები, ხო? ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ ბებია თუ არის ბავშვთან, მაშინ ბებია უნდა ჩაგვერთოს, თუ ბაბუა არის, ბაბუა უნდა ჩაგვერთოს, ხო? ყავს ბავშვი, რომელსაც დავშვა დედასთან არის დატოვებული, მამიდასთან ერთად ცხოვრობს. ანუ არ არის შეზღუდული, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ დედებით. თუმცა გამოვიდა ისე, რომ ძირითადად დედები არიან და ძირითადად მდედრობითი სქესი არის წარმოდგენილი შეფეთას სკოლაში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, დედისთვის ეს ძალიან სტრესულია, მაგრამ არა მარტო ძალიან ჭირდება დახმარებისთვის სახლში. არანაკლებ სტრესულია ეს კაცებისთვის. ვიტყოდი უფრო მეტად სტრესულია იქიდან გამომდინარე, რომ აი რისი საშუალებაც აქვს დედებს რომ გამოხატონ ეს ემოცია, თუნდაც დაუშვათ არ იყო აქამდე ამის შესაძლებლობა ჯგუფური ფსიქოთერაპიულ გარემოში, ხო, მაგრამ მანამდე მაინც ხო საუბრობდნენ ამაზე სახლში, ოჯახის წევრებთან, მეზობლებთან, სხვებთან, ანუ მეგობრებთან საუბრობდნენ ამაზე და კაცები ამაზე საერთოდ არ საუბრობენ. თუნდაც ზედაპირულადაც უყურებენ და უფრო ოპტიმისტურად, ხო? ერთი არის რომ ზედაპირულად უყურებენ და გონიათ რომ რაღაც ეს დროებითი პრობლემაა და დაუშვათ 2 წლის მერე საერთოდ აღარაფერს აღარ ნიშნავს და დაუშვათ თუ ბავშვი არ მეტყოლებს, აუ დაიწყებს მეტყოლებას თუ ქცევის პრობლემა აქვს რომ გაიზრდება ხო აღარ იქნება. უბრალოდ ჯიუტია და ესეთი ხასიათი აქვს. მაგრამ თუ უარყოფის ფაზას გავს, რასაც მამები თან ხდება, რომ აი არ მიიღება ამ პრობლემის და უარყოფა, რა თქმა უნდა, აი დაიგესწავლა. იმიტომ რომ ან მე მქონია პრაქტიკაში ძალიან ბევრი შემთხვევა ისეთი, როცა დავშვათ დედასაც არ უნდა ეს გამარობა რო აღიაროს თავისთავად, ხო, მაგრამ უკვე ისეთი გამარობა რო არის, რო ის იძულებულია რო აღიაროს და დაიწყოს უკვე თერაპია და ხვდება რომ ეს აუცილებელია.
როცა უკვე თვითონ გადადის ამ დაძლების და ბრძოლის ფაზაზე, მამები კიდევ იქ არიან რა, რასაც ქვია პრობლემის უარყოფა და პირიქით უშლიან ხოლმე დედებსაც ხელს იმისთვის, რომ არის ხოლმე კი ესეთი შემთხვევები სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ეხა ეს ყოველთვის ესე არ ხდება და ჩვენ გვყავს ჩართული მამებიც და სხვათა შორის ძალიან მიხარიან და მათ აქტიურობას ხედავ, იმიტომ რომ როცა თავშად ბავშვი მოყავთ ვიზიტზე, ჩვენ ნუ თავის თავად ვიზიტი მოიცავს როგორც ერთი ბავშვის მუშაობას და ასევე მშობლის შობეთან რეკომენდაციებს და ამ რეკომენდაციების მონიტორინგსაც, ხომ? და ხვდებით, რომ მამებიც ძალიან ისეთი არიან ჩართულები ხოლმე ამ პროცესში და ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ეს არის იშვიათობა სამწუხაროდ. მაგრამ ისეთ კიდევ რა არის, მაგალითად სიტყვაზე აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის შობას ვეკითხო, ვის ბაძავს, ვისთან ურთიერთობა მოწონს თქვენ შვილს, ხო? ალბათ ყველა იტოს პირველ რიგში მამასთან, იმიტომ რომ ძალიან მოწონს მამასთან ურთიერთობა და დაუშვათ ჩვენ რომ ვიცით, რომ ეს რა ასეთი მოტივირებულია მამასთან ურთიერთობისთვის, ამის გამო ბევრი რამის გამკეთებელია, როგორც კი მამა დაიწყებს მასთან მუშაობას, აი მაგათაც შეგვიძლია ამაზე, ამის გამო იმიტაციებზე ვიმუშაოთ, თუნდაც რაღაცების გამეორებაზე ვიმუშაოთ, მეტყოლებაზე ვიმუშაოთ, თამაშის უნარების განვითარებაზე ვიმუშაოთ. და ანუ ზოგჯერ მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ოჯახის ჩართულობა იყოს ფიზიკის მიმცემი იმისთვის, რომ ეს პროცესები განვითარდეს. და ხშირად ვერ ვახცევთ ამას, ანუ ვერ თავთა უბრალოდ ფიზიკურად თუ არ მოვიდა ადამიანი და ფიზიკურად თუ ერთ გარემოში არ მოხვდით, ანუ ძალიან რთულია თავის თავად, ხომ, ამაზე მუშაობა, მაგრამ როგორც კი მოდიან და როგორც კი უკვე ეძებენ რაღაც დონეზე ამ დახმარებას, ჩვენ ყოველთვის და თქონდა ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება გავააქტიუროთ მამები, იმიტომ რომ მამების ხარაჭერა თქვენ სწორად აღნიშნეთ, დედების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზეც არის მიბმული, ისევე როგორც მერე კიდე ორივეს ერთად ყოფნა და ორივეს ესეთი მუშაობა და ძალის ხმევა, რა თქმა უნდა, ეფექტურია ბავშვისთვისაც. და ნუ თქვენთან ალბათ არა მარტო ეს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვები დადიან და აუტიზმის ტური სპექტრის მქონე ბავშვები, არამედ დადიან თინეიჯერები, დაყავთ შობებს, ხო, ალბათ. თუმცა საერთოდ ქცევებში უკვე გართულებები, ემოციებში და ასე შემდეგ. შობლის დადანაშაულებას კი არ ვაპირებ. უბრალოდ მაინც ვფიქრობ მეტნაკლებად შობლის ავტორიტეტიდან გამომდინარეც მოდის, რაც უფრო რთულია, ესე ვფიქრობ, ბავშვის ქცევა და ემოციები, ანუ პატივცემულობა ოჯახის წევრების მიმართ ამ ასაკში. ხო, მე ესე ვფიქრობ, რომ შობლის ავტორიტეტის ზღვარზე გადის სადღაც ეს ამბავი. და თქვენ ამას რამდენად ადვილად არეგულირებთ, რამდენად რეალურია ამის მოწესრიგება? რა თქმა უნდა, ეს თინეიჯერები მოგმართავენ, მაგრამ აქ ვაქ ერთი საოცრად რთული მდგომარეობა. არ ვიცი, მე მგონი ამ ქალაქში, როგორც ამ რეგიონში საერთოდ, იმერეთში, რაც მე რასაც ჩვენ ვაწყდებით, ძალიან ხშირია, რომ საერთოდ შობლის ჩართულობა, კი შობლის საერთოდ არ არის ადგილზე. ანუ ძალიან დიდი მიგრაცია, ანუ ამ შემთხვევაში და ეს ბავშვებიანი ყველაზე ხშირი მომართვიანობა არის ზუსტად ამ ბავშვების გასაც დედა არ არის. თვითონ აკეთებინ ამ მომართვიანობას? არა, ხდება ისე, რომ შეთაშორის მათ უკვე, ანუ ესეთი ვინც არის თქვა, აი მაგალითად წასულები, მათ მათ ძალიან რაღაც იციან, იქ უკვე ცნობიან ამის, რომ ის ფსიქოლოგთან ამ დროს, ამ სირთულების დროს იქიდანვე არის ხოლმე გამოხმაურება, მაგალითად ჩვენი გვერდის საშუალებით მოგწერენ ხოლმე, რომ აი აქვთ ესეთი სირთულები და ადგილზე ვინც არის, თქო, ბებია, ბაბუა და აი 1000 შემთხვევები არის სხვათა შორის, აი ვისთან არიან დატოვებულები, მაგალითად შეიძლება სულაც არ იყოს ბებია, ბაბუა და ოჯახი, თქო, იყოს ნაცნობთან, შეიძლება ვიღაც ნათესავთან, დეი და ბიცომი, აი და შეიძლება სულაც რაღაც მეზობლთან, ან ძალიან ბევრი შემთხვევა ამისი და სამწუხაროდ არც არსებობს ალბათ ამის სტატისტიკა, რომ რა ხდება რეალურად ჩვენს ქვეყანაში, რამდენი ბავშვი არის მშობლის გარეშე, ვისთან არის, როგორ არის ასე შემდეგ. ეს ძალიან სამწუხაროა და ამაზე ალბათ ჯანდაცვის სამიზნოც უნდა ფიქრობდეს და შესაბამისი ორგანოები თქვათ, რომ რა ხდება, როგორ არიან ეს ბავშვები და ძალიან ყურადღების ცენტრში უნდა იყოს, იმიტომ რომ რეალურად გაურკვეველია მათი მდგომარეობა, ესე რომ ვთქვათ. და არც არის თქვათ ამის აღრიცხვა, რომ რამდენი მშობელია თქვათ გასული და არის ბავშვი მარტო, თანაც ეს უკვე საზღურები აღარ არის, თქვათ ეს ვიზიტ მიმოსვლა აღარ არის საჭირო, ესენი ძალიან აქტიურია სიტუაცია და ყველაზე მეტი მომართვიანობა არის მათი, ესე რომ ვთქვათ, ყველაზე მეტი.
და ხშირად არიან ხოლმე, რომ არც დედა არის, არც მამა არის, თქვათ, ადგილზე, და არის, თქვათ, მარტო ბებია, თქვათ, აი მარტო ერთ ადამიანთან, თქვათ, შეიძლება იყოს დაწოებული სამი შვილი, შვილი და რაც ის არის წარმოუდგენელი მდგომარეობა, რომ თქვათ, ეს მართოს ბებია, თქვათ, სამი შვილი, შვილი დაწოებული მარტო ხელამ, ესე რომ თქვათ რა. Და ეს სირთულეები არის ემოციური და თავისთავად აქ გავდივართ ძალიან ბევრ პრობლემებზე, ესე რომ ვთქვათ, ყველანაირ პრობლემაზე, ემოციურზე, ქცევითი, არ ვიცი, აი ყველაფერი არის ერთად ჩართული. ძალიან ბავშვთან იმუშაოთ, მშობელი არ ეტყავს, ხო? და თან როცა ბავშვს აქვს საოცარი განცდები მშობელთან მიმართებაში, რომ ასე ანუ ფაქტიურად არც აქვს გამოცდილება მშობელთან ურთიერთობის. რომ გადახედავ, რომ გადახედოთ, ეხა წარმოიდგინეთ, სადღაც წავიდა 3 წლის ასაკში, 4-ის, 5-ის, კარგად არც ახსოვს დედა როგორია. ურთიერთობა, რასაც ჩვენ დედაშულობა, ეს მიჯაჭულობას ვეძახით, ხო? მშობელს შორის და შულს შორის, ესეთი ეს მიჯაჭულობა აბსოლუტურად დაგრეულია, ესე რომ ვთქვათ, ასევე ანუ ურთიერთობა რთულია ერთმანეთს შორის, იმიტომ რომ რაც არ უნდა ხა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ რა თქმა უნდა გამჯობესებული ეს მდგომარეობა, ვიდრე ვთქვათ 90-იან წლებში წასულ მშობელს საერთოდ შეიძლება და ტელეფონზედაც ვერ დალაპარაკებული და ზედმეტი იყო საუბარი რაღაც Skype-ის და შეხედვის და ვთქვათ იგივე Messenger-ის და ასე შემდეგ და ესეთ სისტემატიური ურთიერთობა არისო, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს ურთიერთობა არის ის, რაც ბავშვი ჭირდება მშობლისგან, თქვა და ეს ძალიან ართულებს სიტუაციას. და ეს კი ძალიან რთული შემთხვევები, მაგრამ ისეთი ბავშვები, რომლებიც ოჯახში იზრდებიან და აქვთ მაინც პრობლემები, ყავთ? როგორ რა თქმა უნდა, ყავს. უბრალოდ მე აღნიშნე, რომ ეს არის ყველაზე ისეთი მკივნეული საკითხი, მაგალითად პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არის აი, არ ვიცი, დრო გადაფრენა ხომ დღის განმავლობაში მომართებას, კი, ეს არის ტრაგედია, თუ შეიძლება. ძალიან, აი, არ ვიცი, სადაც საერთოდ, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ადამიანებს ჩაერთოს, იმაში რომ ამ საკითხზე ეს სხვა მხრივ მოხდეს რაღაც მუშაობა. და რაც შეეხება თინეიჯერებს, რომელიც ოჯახში არიან, ეს მგონია, რომ ეს მუდმივი ეს არის პროცესი, თქვათ, იგივე თქვათ, წინა ჩვენი თაობისთვის იგივე იყოს ცვლილებები, თქვათ, რასაც თქვათ, იწრება ყველაფერი დაწყებული იქიდან, რომ თქვათ, ელემენტარულად თქვათ, თუნდაც ჩაცმულობიდან დაწყებული, რასაც თქვათ, შობას პროტესტი აქვს და შულს თქვათ, სხვა მოთხოვნა დაწყებული, თან რომ თმა შეიძლება თმაზე კონდენს თქვათ, პროტესტი და იყოს ამის გამო დაძაბულობა თქვათ, ოჯახში, რასაც თქვათ, უჭერს შობას იმის მიღება, რომ ეს არის ინდივიდი, რომელსაც თავისი მოთხოვნილებები აქვს, თავისი სრულები აქვს, თავისი გემოვნება, თავისი არჩევანი. კი, რა თქმა უნდა, მშობელი თუ არ არის აქტიურად ჩართული და მშობელს თუ ვერ დავანახეთ საჭიროება და მშობელმა თუ არ მიიღო ის, რომ რა არის, თქვათ, ეხა რა ჭირდება მიშულს, ჩათვალეთ, რომ ფაქტიურად არ ვერაფერს შედეგი არ იქნება, იმიტომ რომ შობელმა უნდა შეძლოს მისი მიღება. ანუ რაღაც უპირობო სიყვარულს, ასე თქვა ბავშვის. ბავშვი თუ თქვა დაუშვათ უნდა ესე, რაღაცა თქვა, აი ძალიან ხშირია მაგათ, აი თქვა ჩაცმულობაზე. თქვა შეიძლება იყოს ამის გამო, რომ აი ვერაგებიებს რა უნდა ჩაიცოს, ის მაინც თავის რაღაც ესე დადის, თმა ვერ მოუწესრიგა, იმიტომ რომ ეს რაღაცა მიუღებელია მისთვის, რომ რაღაც გზელი აქვს თმა მაგათ ბიჭს და რაღაც ესე. რაგის მეგობრებიათ? დედაშვილი, მამაშვილი. კი, სპეციფიკით რა არის? არის ამისთვის ძალიან ბევრი სპეციალური ტექნიკები, სავარჯიშოები, რომ როგორ შეიძლება, რომ შობებმა და სხვათა შორის ძალიან ხშირად როცა მოდიან, თვითონაც გრძნობენ, ბევრჯერ ვთქვამთ, რომ აი რაღაცა გრძნობ, რომ მეც რაღაცა ალბათ მეშლება, იმიტომ რომ მე რაღაცა სხვა დროში ვარ გაზრდილი ამ რაღაცებზე. მაინც მგონია, რომ პირველში მშობლებს გვეშლება. კი, თვითონ ამბობენ, ძალიან შეგვიძლია პრობლემა. რომ ესე და ამბობენ და როცა მოყავთ უკვე, მე ვფიქრობ, რომ უკვე მოყვანა არის გადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ რაღაცა მშობელი გამოხატოს მზეობას, რომ რაღაცა შეცვალოს ურთიერთობაში და ამიტომ მოყავს სპეციალისტთან, რომ აი იქნებ რაღაცა დახმარება მიიღოს, იმიტომ რომ უკვე გაუსაძლისია მისთვის, ვეღარ ერევა ამ სიტუაციას, ანუ ერევა იმას აღგვრის, ანუ ემოციათაც ვეღარ უმკლავდება ამას. შედეგზე ვერ გადის და პირიქით უფრო უმძიმდება ურთიერთობა და უშუალოდ ის უფრო თან როგორ ხდება ამ პერიოდში, ხო ძალიან დიდი პროტესტი აქვს ბავშვებს და უფრო მეტად უფრო მეტად გამოხატავენ, თუ თქვათ რაღაცა მიიღებენ, ნუ თქვათ დაშლას ან უარს, ისინი უფრო უფრო მკაცრად, უფრო აი ესეთი გამაღიზიანებლები ხდები ამ შობლებისთვის და უფრო მეტად დემონსტრაციულად გააძლიერებენ ამ თავის ესე რომ თქვათ პროტესტს და ეს უკვე მით უმეტეს უფრო რთულდება ამ შემთხვევაში სიტუაცია და უკვე ხდება მშობელი რაღაცა დახმარება ჭირდება, რომ აი ეს მდგომარეობა რაღაცნაირად მართვადი გახდეს მისთვის და ზაბოს გამოხატავენ, რომ შეცვალონ თავიანთი ქცევა, შეიძლება ისე რომ თქვათ აი მე როგორ მოვიქცე, როგორ რა გავაკეთო ამ შემთხვევაში და ასევე მინდა გამო ხატო, რომ აი განსხვავებით თქვათ ალბათ იგივე წინა თაობებისგან, მამებიც ჩართო ვერ ვიტყვი, რომ ისე რაც საჭიროება თქვათ ამ შემთხვევაში მამის ჩართულობის. მაგრამ მამებიც არიან ხოლმე, რომ აი თვითონ ხანდახან კიდევაც გაკვირვებული დარჩენ, რომ იმედად კარგად აღწერენ ხოლმე ამ მდგომარეობას, ვინცაც რა თქმა უნდა აქვთ ურთიერთობა, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ეს ის იმდენი რაოდენობა და იმდენი დოზა თქვათ, რომ მაგრამ აი ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ
მამებიც იყვნენ ამ პროცესში ჩართულები და მათაც ჰქონდათ მამებს უფრო ისეთი დამოკიდებლება აქვთ ხოლმე, რომ რატომ მათ ძედა უნდა მართოს ეს სიტუაცია და ამ პრობლემებს რაღაც უფრო გარედან თითქოს ისეთი სტუმრის სტატუსით არიან ხოლმე ამ პრობლემებს. კი. ფილი რა სიტყვი დაბნეულ მშობლებზე, რომლებიც დაბადების დღიდან შეიძლება ამჩნევენ ბავშვს რაღაც დარღვევებს, მაგრამ თავს იკავებენ, იმიტომ რომ ჯერ თქვათ, ერთი წლისაც არ არის, მერე ერთი წლის არის, მაგრამ რა მოვთხოვო, იქნებ გამოსწორდეს, მაგრამ ნუ აშკარად ამჩნევს, რომ ბავშვს რაღაცები აკლია და ფიქრობს, რომ ბევრის გამსმენია, რომ სამ წლამდე არ არის ფსიქოლოგთან მიყვანა საჩქაროა და აუცილებელიო. ეს მითი, რომ სიტყვა და სამ წლამდე და ხუთ წლამდე ფსიქოლოგიურად იმუშავებს, აი ძალიან სასაცილო ჩხერს უკვე, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ სამედიცინო სფეროშიდაც კი არსებობს. ჩვენ მოგვისმენია მათ შორის ექიმებისგანის, რომ სამ წლამდე მაინც ვერ იმუშავებთ ბავშვთან, როცა უკვე მთელი მსოფლიო გადავიდა იმ და გაიგო ის, რომ სამ წლამდე მუშაობა არის ყველაზე უფრო ეფექტური და არა ის, რომ უკვე სამი წლის მერე უკვე ძალიან შენელებულია ის პროცესები, რაც თავისთვისში მიმდინარეობს და სამ წლამდე თუ ჩავერევით შეიძლება აბსოლუტურადაც კი აღმოიფხვრას ხოლმე პრობლემა არის ამის შესაძლებლობები. ამიტომაც პირველი რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ საერთოდ ეს ჩეკლისტები, ანუ კითხვარები, სკრინინგ კითხვარები, როდის რას უნდა აკეთებთ ეს ბავშვი, ხელმისაწვდომია როგორც ქართულ, ასე უცხოურ ენებზე. ანუ თავისუფლად ადებს ეს ინფორმაცია, მაგალითად ის, რომ ორი წლის ბავშვი ფრაზული მეტყოლებით რაღაც ორ სიტყვას უნდა აბამდეს, ან ამას თუ დავშვათ უბრალოდ დავგუგლავთ და ინტერნეტი რა თქონდა ჩვენი მხარდამჭერია ინფორმაციის მოძიების პროცესში, ხო? ჯობია რომ ამას დავეყნოთ, ვიდრე დავეყნოთ დავშვათ მეზობლების და ნათესავების კეთილჩევას, რომ ვიღაცამ 7 წლისას დაიწყო საუბარი, ხო? აი, უბრალოდ ამ პატარა ინფორმაციის დაზუსტებით, როდის რას უნდა აკეთებთ ეს ბავშვი, როგორც მეტყოლებაში, ასევე სოციალურად, ანუ კომუნიკაციის მხრივ, შეიძლება დარწმუნდება იმაში, რომ რასაც თვითონ ამჩნევს, ეს მართალია თუ ესე რომ ვთქვათ ეჩვენება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვეუბნება შეიძლება, რომ ხომარ მეფიქრობდი, ხომარ მეჩვენებოდა და ვშოთ მე კი ამჩნევდი რაღაცა პრობლემას. მაგრამ ნუ თან ყველა მირჩევს, რომ ეს ჯერ ადრეა, მაგრამ თან ფიქრობ, რომ ხან აკეთებს, ხან არ აკეთებს რაღაც ერთხელ თქვა რაღაც, ჯერ ერთი არის რომ დავშოთ გავამართლებთ ბავშვებს წყარებში, რომ პატარა და თითქოს ამას არევალება და არ უნდა აკეთებდეს, და მეორე არის, რომ აი იმდენად ხათ თავისთავად რაღაც რას უფრო დროულად მიუვარდავთ ფსიქოლოგს, მით უფრო ეფექტური იქნება შედეგი. ეს არის უფრო ეფექტური. რაღაც არასასიამოვნო როცა ხდება. ეს ჩვენს თავზედაც რომ ესე იყოს, ხო? მაქვს იმის ინსტინქტი, რომ უარყოთ ეს პროცესს, რომ თვითონ ესე არ არის. აი, შედი იმედებენ თას, რომ მე მგავს ხასიათით, მეც ასეთი ვიყავი. კი, ეს მომენტი არის ხშირად და რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა ოჯახში ცხოვრობს, დარღვევების მქონე ბავშვი განვითარებს და მას ყავს მასზე უმცროსი დედმამიშვილი და მას ბაძავს ყველაფერში. ერთი არო ბაძავს და მეორე არის მე რაც შემიჩნევია ახლის განმავლობაში არის ის, რომ ეს მეორე ბავშვები არიან ძალიან ადაპტურები. ყველაფერს თავის თავზე იღებენ, უფრო აქტიურები არიან. არიან პატარა მასწავლებლები, ანუ 2 წელი 3 წელი ასაკშიდან. და ძალიან საყვარლებელია, იმიტომ რომ დავშვათ ეს სიტყვაზე, ყავს რამოდენიმე ბავშვი, რომელსაც თვითონ აქვს აუტიზმის სპექტრი და არ მეტყველებს და ყავს პატარა დადები, რომლებიც აი სუპერ აქტიურები არიან, ანუ გულისხმობ ამას, რომ ძალიან ადაპტურები, უფრო მეტი, უფრო კარგი კომუნიკაციის უნარი აქვთ. მაგრამ ბაძავენ იმაში, რომ არი ლაპარაკონ მათაც. არა, ეხა ამაში ვერცერთი ბავშვი ვერცერთი გამჯერებელი განვითარების შემთხვევა, ძალიან ჯანმრთელია ბავშვი ყველაფერი, მაგრამ ესეც არ ლაპარაკობს პატარაც და ამბობენ რომ უფროს ბაძავს. ამბობენ თუ არ ლაპარაკობს ეს პრობლემა, თუ ნახეთ როგორი და ამაში მიბაძო არსებობს? არა, არა, არ არსებობს ამაში არ ლაპარაკობ, იმიტომ რომ ხამას ბავშვი ერთნაირებს თავისთავად, შეიძლება მიბაძოს ქცევაში. რა აი მაგათაც სიტყვა თუ აქვს უფრო რთული ქცევა, მანდ შეიძლება იგივე რაღაცა გააკეთოს, ხო? ანუ რაღაცაში შეიძლება მიბაძოს, მაგრამ არა ის, ანუ აბსოლუტურად ახალ ახალი გამართლება. ესეთი არ მინახავს, აი გამიგონია რომ თან რა არის ისეთი, ანუ ეს უკვე რა არის, რომ თუ ანუ გენეტიკური რის ფაქტორი რომ ამბავს კონდეს გენი მიტყოლება ან სხვა რაიმე პრობლემა არსებობს, ანუ უკვე იმიტომ რომ მისმა ძმამაც ესე გვიან დაიწყო ლაპარაკი, ან მითუმეტეს რომ თუ ეს ბავშვი არ ლაპარაკობს, ხო, რა თქმა უნდა უცხრებელია პირველ რიგში გამჩარების მონიტორინგი და სკრინინგი.
Да, ректори, Тестები რომლებიც არის ჩეკლისტები რომელიც არის სპეციალურად შექმნილი ამისთვის რომ თქვა განვითარება შევამოწმოთ თქვა ესეც არის ხელმისაწვდომი პედიატრებისთვისაც არიან ამით გადამზადებულები ასევე არის თქვა თვითონაც შეუძლია რომ ნახოს და შეხედოს რომ თქვა რასთან რამდენად შეესაბამება მისი შვილის განვითარება იმ სტანდარტს რაც არის თქვა მოწოდებული რაც რინ ფაქტისაცდომია და პერიოდულად ვაკეთებთ უფასო სკრინინგებს. ეხლა მაგათად 2 აპრილისთვის გვინდა რომ ერთი უფასო სკრინინგი გავაკეთოთ სწორედ აი ესეთი ტიპის შეგრძნებისთვის, რომლებიც არ დაამჩნევენ 2 აპრილი არის აუტიზმის საერთაშორისო დღე. ჩვენ ადრეც ჰქონდა სკრინინგ პროგრამები, სწორედ ამ შეგრძნებს შეუძლიათ რომ დაგუკავშირდნენ ჩაიწეროს აი ამ აქციაში. ეს უბრალოდ ცოტა შორეული პერსპექტივა და ამაზე არ ვნახე და ყურადღებას გამახვილება, მაგრამ რადგანაც მოიტანა საუბარმა შეგვიძლია რომ ესეც გავაკეთოთ და გავაშხეროთ ის რომ თუ მაგათად ვეძებთ დახმარებას, ყოველთვის შეიძლება რაღაცის პოვნა. ანუ არ არის ხოლმე პირდაპირ ფინანსებზე მიბმული, ამას ახშირად ვეუბნები მშობელს რომ შეიძლება სათამაშო ღირდეს თავშა ძვირი, თუ გვინდა რომ სიტუაციაზე ფრანგული წარმოები სათამაშო ვიყიდოთ, მაგრამ ამის სათამაშოს ფუნქცია შეგვიძლია მივცეთ სახში არსებულ ნიუტებს თუ ვიცით რა ფუნქციით უნდა ვეთამაშოთ. ანუ ამ სათამაშოს რომ ყიდულობთ, რისთვის ყიდულობთ? თავშად და წონასწორობა გვინდა რომ გავავარჯოთ, ან ვიზუალური ცეცეთი უნარები, ან მეხსიერება, ანუ გავაკეთოთ იგივე ჩვეულებრივი საგნებით, ხო? ანუ ის კი არის მარტივი და კომპაქტური თუ გვაქვს საშუალება რომ ვიყიდოთ, მაგრამ არ არის ხოლმე ფინანსებზე მიბმული, მიბმული არის სურვილზე და მოტივაციაზე. და რაც შეეხება მშობლებს, რომ რომელთა რესურსაც აღემატება ის, რომ სახში გაუწიოს დახმარება ბავშვებს, რა ვუქნათ და ვუყოთ ასეთ მშობლებს? როგორ ამ აი მაგათ სიტყვაზე მშობელთა სკოლა ჩვენთან არის უფასო. ანუ აბსოლუტურად უფასოა იმის გამო, რომ ბავშვები, რომლებიც არიან ჩართულები რეაბილიტაციაში უკვე, ეს მაინც ბევრ ხარჯს მოითხოვს და მინიმალური ფასით რომ ქონოდა ამ სკოლას არ გადაიხდიდნენ იმის გამო რომ ესე გამართლებდნენ და უშოთ სიტყვაზე თავს, ან ეს იქნებოდა ზოგიერთის მართლა რეალური პრობლემა. და მან ჩემი მემინდა რომ ყველა რესურსი ჩემშვის მოხმარო და მე არა. არა და რეალურად ესე არ არის, ანუ მშობელში ჩადებული თანხა მის განათლებაში და ფსიქიკურ ჩამრთელობაში არის პირველ რიგში შვილისთვის საასარგებლო. ეხლა დაშოთ მიიხედავთ იმისა რომ არის უფასო, ბევრად უფრო მეტი ადამიანის ჩართვა შეიძლება რეალურად ვიდრე ეხლა არის ჩართული. დაშოთ სტაბილურად სადღაც 15 მშობელია რომელიც ესწრება სტაბილურად ამ შეხვედრებს და დაესწრება. ერთი და იგივენი არიან? არის მარტო? ერთი და იგივე. ესეთ როგორ არის დახურული, ანუ ამ ჯგუფთან რო ჩატარდება აი ეს ციკლი რაც გვაქვს გათვალისწინებული პროგრამით, შემდეგ დაიწყება ახალი ჯგუფი. თუ უნდათ მშობლებს შეუძლიათ რომ მოგვერთენ ამ ჯგუფში, უბრალოდ უნდა დაგვიკავშირდნენ და გამოთქვან საუბარ ამის შესახებ. ანუ ამ დახურულ ჯგუფში ახალნაკაც მიიღება. ეს დახურულ ჯგუფი რო დამთავრდება მერე. ან პირველი ჯგუფი არის ეს რო დამთავრდება, მერე მეორე ჯგუფი იქნება თავისთავად. და თქვენი საკონტაქტო ნომერი რო გამოაცხადეთ. 599 33 43 65. 33 შობელთა სკოლა. ანუ შობელი რომელიც არის თვითონ გრძნობს თავს კარგად, ჯანსაღად, მისი ფსიქიკა ჯანსაღია და არ აქვს რაღაც, ანუ ამ შემთხვევაში არის ის რომ ბავშვს ეს ანუ პირდაპირ აისახება ბავშვს. ანუ თუ შობელი ფოთლა აქვს, ფონი გადადის, ასე შემდეგ. ეს ფონი გადადის შესაბამისად იქ რაც არ უნდა იმუშაო ბავშვთან, იმ შედეგი ბევრად უფრო ნაკლებია. როცა შობელი არის გაწონასწორებული რაღაც თავის უკვე თვითონაც არის. საზოგადოებასაც რომ უთხრათ რა ერთი ორი სიტყვა, როგორ მოვექცეთ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვების შობლებს და რომ არ დაავსტრესოთ, რომ მას ჭირდება მხარდაჭერა და არა გაღიზიანება და ცინვა. თითის გაშვერა. სწორედ ეს ანგრევთ მათ.
აქ არის ერთი პრობლემა, რომ საზოგადოებასაც უნდა გაკლია ფსიქოგანათლება, ანუ ჩვენ არ გვაქვს არანაირი გამოცდილება, აი თქვათ, იგივე თაობას მაგათაც, ჩემს თაობას, რომელსაც თქვათ თითქმის ნანახი არ ყოფდა, თქვათ ესეთი საჭიროების მქონე ბავშვები, მაგრამ მაშინ არ იყო ესეც რო იყო, არ ვიცოდით და შეგვიძლია თა აი ეს რაღაცა სხვა ესეთი სხვა ის გამოვიარეთ პერიოდები, ამიტომ ეს საზოგადოება ჯერჯერობით არ არის მზად იმისთვის, რომ ამ რაღა ეს ჭირდება ზუსტად ამ საზოგადოების მომზადება, ფსიქოგანათლება და ასე შემდეგ, რომ შეძლონ ამის მიიღება, იმიტომ რომ მათთვის ძალიან უცნაურია, არ იციან, არ შეხვედრიან, ისიც უკვირთათო დადიან სკოლაში, რატო დადიან ბაღში, რა უნდა გააკეთონ ის ის რა საქმეა აუტიზმთან. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი არანაირი მზაობა არსებობს ამისთვის, მათი მხრიდან ესე რომ ვთქვათ, არათუდაც აი თქვათ რა ვიყოთ სპეციალისტები, რომელიც მუშაობენ რეალურად სკოლებში, ბაღებში, მათაც ჭირდება სპეციალური გადამზადება, თქვათ რა საჭირო მესმის რომ არის ხა ვიცი რომ ხეცდება ამის გადამზადება, თქვათ სპეციალისტების არსებობა, მაგრამ ეს არ არის იმისთვის საკმარისი, რომ საზოგადოებამ ესე შეძლოს მიღება ამისი, დაუშვათ ესე მარტივად და მე მესმის ხშეთ მესმის შულებს რომ ესე მოხდა, ესე მოხდა. ზუსტად ვიცი რომ იმ ადამიანები რომლებიც ესე არანაირ ცნობიერებაც არ არის ამისი, თქვა დაუშვათ როგორ მოიხსნა ესეთ სიტუაციაში. რა გააკეთონ მაგალითად. და ამაზე მე ვფიქრობ რომ უნდა იყოს ძალიან ბევრი სოციალური თუნდაც რგოლი რაღაცა აი სოციალური პროგრამები რომლებიც თქვა ამ ადამიანებს დაეხმარებათ იმაში რომ როგორ მოხდეს ამათი ესეთი ინტეგრაცია დაუშვათ. დროს კიდევ ტრანსპორტი ასწრებია ყველაზე მეტ პრობლემებს ხობე როგორც აღწელებს შობლების და აი ამბობენ რომ მართლა არ აქვს საშობა ფინანსთან ბევრი რამე დამკვიდრება იმ კუთხით თქვათ ვერ გადაადგილდებენ ტრანსპორტით იმის გამო რომ აი უკვე ემოციურად გაუსაძლისია რომ აი თქვათ ყოველ ჯერზე შენშულზე რაღაცა ან ხდება ესა ამიტომ ცდილობენ ხომ რა ტაქსით გადაადგილდნენ ამის გამო ფული ქცევების გამო დავმალოთ მივჩქმალოთ ბავშვები ხარო დაგვცინებენ ვერ აგვიტანენ კი ეს არის ძალიან რთული პრობლემა საზოგადოებისთვის და ვფიქრობ რომ ამას ალბათ ბევრი დრო დაჭირდება აი მის შესაძლებლად არა მარტო რთული ქცევის ბავშვებს ჩვეულებრივი ქცევის ბავშვებსაც როდესაც მე მიყვარს ყველგან ციარული ბავშვთან ერთად შემიძლია პავს დამტოვებელი და ორი არა ერთი და დავტოვო მაგრამ მიყვარს ქორწილებში თუნდაც ვატარო და არ უყვართ როდესაც ბავშვი ესე დარბის ერთობა კონტაქტოს უცხო ადამიანებთან და ვიცი რომ ურჩევნიათ მარტო მივიდე არ დავტივ ანუ დამ ადიშეთ კორცეში თუ ჩვენ ბავშვიანა დააგინდა თუ შეიძლება იყო პირველ შეხვედრაზე დიანა თქვა ისეთი რაღაცა რომ მე თავის გამოცება როცა გააზრა საჯარო ის დადებულია ჩვენ გვერდზე და ცა რომ საქართველოს ბავშვები არ უყვართო იმიტომ რომ კი ვამბობთ რომ გიყვარს მაგრამ რეალურად ბავშვი სატანაც არ შეგვიზიათო ისეთ ისე ვიქცევითო და აი ძალიან შეჭუბოდა მე პირადად ჩვენ თინეიჯერები როცა ამოდიან მაგა თქვა აი ტრანსპორტში ბევრჯერ შეხვედრა ესეთ სიტუაციას რომ ნუ რა თქმა უნდა ამოდის სამი თინეიჯერი რომელიც და ხმამაღლა ხმაურობს რაღაც თავის ემოციებით არის აი მინახავს თქვა ჩანთა რო აქვს ზუგზუგ ზუგზე და იმასაც კი მიუციათ საყოველდღიო თქო და აი რაღაცა აი აგრესიულად შეიძლება ჩანთის დიდი ადამიანი ავიდეს და რაღაცნაირად გაედოს ჩანთა და იმას არ უთხრან არაფერი თქო მაგრამ აი შეიძლება უთხრო ხო აი ბავშვი ისეთია ხოლმე რომ ჩანთით რატო ამოხვედი ეგ ხეში რომ დაიკავო არ იცი თინეიჯერი რომელიც კოიდან გამოვიდა რაღაცა მხიარულია რაღაცა ლაღია და მეგობართან ერთად რაღაც უზიარებს და ცოტა შეიძლება ხმაურობს შეიძლება რაღაცა ეღიღინება კიდევაც და რაღაცით განწყობა აქ აი ესეთი შეიძლება რა ვიცი ხედა ხომ გონი რომ ჩაქოლავენ ხოლმე თქო ისეთი ემოციურ იმას გამოხატავენ აი და ამდენს არაფერს არაშავებენ უბრალოდ ამოდიან რაღაცა თავის განწყობა შემოაქვთ ხოლმე აი თუნდაც ტრანსპორტში და შეძახილობა შეიძლება ძალიან ჩაკლას მაშინ ეს ლაღი გეუცებ მეცემენ ძაბებს შენიშვას და რა თქმა უნდა იქ უკვე იწყება მათი პროტესტი და უკვე შეიძლება ის გადავიდეს რაღაცა სხვა ფორმა შესაძ ჩვენ მე ეძახით რომ უი რაღაც თქვა ეს თინეიჯერები რაღაც ისეთები არიან და არა უბრალოდ ჩვენ თანაც არ გვაქვს მათ მიმართ რაღაც ისეთი დამოკიდებულება არ ვართ რაღაცა ტოლერანტულებით მათი ემოციების მართ თქვა თუ უყვართ პატარა ბავშვები ესეც სივრცეში სადაც თითქოს დახვეწილობა მიდის და პატარა ბავშვი ამ დროს დარბის ერთობა ან ხმამაღლასაო პროზან ხმამაღლა პირის ან რაიმე და ასე შემდეგ ხო აი ხშირად ტრანსპორტში არის განსაკუთრებით სვამენ კითხვას თქვა კითხულობენ რაღაცას აი ესეთი რაღაცა ყოველთვის არის რაღაცნაირად ესეთი აგრესიული განწყობა თითქოს რა იმიტომ რომ ალბათ საზოგადოებაც ძალიან დასტრესილია რაღაც ამ შფოთვარეც არის ძალიან ბევრი პრობლემა აქვს და უკვე რაღაც ეს არა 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 მართლებს ეს ბავშვი უნდა გვიყვარდეს ვარდეს. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ესეც საზოგადოებრივად ესე იგრძნობა ყოველ შემთხვევაში ხშირად. რაც არ უნდა სიტუაცია იყოს, ბავშვი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა გავაცნობიროთ ეს ამბავი.